წერეთლის ქუჩაზე არსებული ბუნებრივი წყარო, რომელიც როგორც ამავე ქუჩის მცხოვრებლებმა აღნიშნეს, თითქმის 45 წელია რაც არსებობს და ამ სასმელი წყლით სისტემატურად 30-მდე ოჯახის სარგებლობს, განახლდა. დასრულებული სამუშაოები კომუნალური გაერთიანების დირექტორმა ავთანდილ გვენეტაძემ ადგილზე მოინახულა და მოსახლეობას გაესაუბრა. წყაროსა და მისი მიმდებარე ტერიტორიის მოწყობისათვის საჭირო სამუშაოები კომუნალური გაერთიანების მიერ ერთი კვირა აქტიურად მიმდინარეობს და უკვე დასრულების სტადიაშია. აქ დამონტაჟდა მაგიდა და დასასვენებელი სკამები, გაკეთდა ბეტონის მისასვლელი და აშენდა ჯებირი. აღნიშნული წყაროს განახლებისათვის წერეთლის ქუჩის მცხოვრებლებმა თხოვნით მუნიციპალიტეტის გამგეობასა და ადგილობრივ თვითმართველობას მიმართეს, რაზეც მათ მხარდაჭერა და თანადგომა მიიღეს. მოსახლეობამ კმაყოფილება გამოხატა შესრულებული სამუშაოებისათვის და მადლიერება და კეთილგანწყობა გამოთქვა ადგილობრივი თვითმმართველობისა და კომუნალური გაერთიანების ხელმძღვანელობისადმი. ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავდა ამ წყალს და სასვენლად იყენებენ. მოუწყობელი იყო, ხა ძალიან ლამაზია. ჩემი ასასვლელიც მოეწყო, კალიას კი დრო ავიდე და გავჩერდე და ზაფხულობით ძალიან კარგი არის. 45 წელია დაახლოებით რო გაკეთდა და მის შემდეგ არც არავის ყურადღება არ მოუქცევია და მიმართე მოწყობისთვის და მოაწყვეს. დიდი მადლობა გამგეობას და პირადად გამგელს ბატონ რობინზონს და ბატონ ავთო გვენეტაძეს. 40 წელზე მეტია რაც არ ნანახი ეს წყარო. ბასეინი ქონდა სადაც წყალს ვაგროვებდით და იყო ესე მოუწესრიგებლად. ხოვეთ რომ ცოტა გაღელამაზებინა, ძალიან ლამაზი გამოვიდა. მადლობელი ვართ გამგეობის, რა თქმა უნდა, და კოპთელი კომუნალური სამსახურის ქალაქის, რომელმაც ასე თანადგომა გამოგვიცხადა ჩვენ და დაგვიდგინა გვერდში ყველაფერი, ყველანაირად.